დღეს დილას რომ გავიღვიძე, მივხვდი რომ დროა. პიცის დროა. მოგესალმებით. მე ვარ მარი კუბლაშვილი, თქვენ უყურებთ Food for Gist და დიახ, დღეს ვამზადებთ პიცას. Муа. როგორც ხედავთ, ჩემ სამზარეულოს მაგიდაზე ძალიან ცოტა ინგრედიენტია. ყველაფერი გათვლილი არის პიცის ცომისთვის. მაგრამ ამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. მე დღეს გადავწყვიტე, რომ თქვენთან ერთად წავიდე უახლოეს სუპერმარკეტში და შევიძინო პიცისთვის საჭირო დანარჩენი ინგრედიენტები. ვიდრე ჩავსხდებით მანქანაში და წავალთ, მოდით ჯერ მოვამზადოთ ცომი, პიცის ცომი, და როდესაც დაბრუნდებით, ცომი უკვე გაფუებული დაგხვდება და იტალიურ კერძს ერთად მოვამზადებთ, მოკლედ, რომელიც ყველას ძალიან გიყვართ. რთული და შეუძლებელი არაფერი არ არის ცომის გაკეთებაში, ძალიან ცოტა ინგრედიენტი არის საჭირო. რეალურად გვჭირდება ფქვილი, ზეითუნის ზეთი, საფუარი, არაგამაფხუერებელი საფუარი და წყალი. დავიწყებ ფქვილით. Და საერთოდ, როდესაც ფქვილს ხმარობთ, აუცილებლად გაცერთ. იმიტომ რომ ამ დროს იღებს ჟანგბადს ფქვილი და ცომი ყოველთვის არის მსუბუქი, ელასტიური და მოკლედ კარგი გამოდის. ახლა პირველ რიგში გავცრით ფქვილს. ფქვილში გავაკეთოთ პატარა ჩაღრმავება, ესე. შუაში ჩავყაროთ საფუარი. ოდნავ მარილი, ზეღან მარილის ხსნება დამავიწყდა და ვასხამ წყალს და ვიწყებთ მოზელას. მე წაღამ ფქვილი ბოლომდე არ გამოვიყენე და ახლა გურძნობ ზელვის დროს, რომ არის ძალიან სველი ცომი, ამიტომ ცოტას ვამატებ. ზოგადად მინდა შევეხო ახლა იცით რა თემას, რომ აი არსებობს ესეთი სპეციალური დანადგარები, ცომისაზელი დანადგარები, სხვა შორის ერთ-ერთი მაქვს სამას წინათ ჩემმა მეუღლემ მაჩუკა Food for Gist-თან დაკავშირებით, მაგრამ სამწუხაროდ არ გამომიყენებია ჯერჯერობით, იმიტომ რომ ყოველთვის მირჩენია, რომ აი ჩემი საკუთარი ხელებით ვიგრძნო ცომი. ეს ისეთი ცოცხალი პროდუქტია ჩემთვის. მირჩენია მანქანის გაკეთებას, ჩემით გავაკეთე ხოლმე ცომი. ამიტომ იგივეს გეჩავთ თქვენც. მაგრამ ეს რა თქმა უნდა თქვენი გადასაწყვეტია, ვინ როგორ გრძნობს კომფორტულად თავს, როგორ მოამზადოს ცომი. ახლა უყურეთ რას ვიზამ. დაახლოებით აი ერთი სუფრის კოზი რო გამოვიდეს და ესე. შევაზელ ზეითუნის ზეთს. ჩემს ცომს. უკვე აღარ მეკრობა, შემიც კი ამათ მოვზილო. თქვენი ცოტა კიდე უნდა. ეს. თქვენ ალბათ ხა ბევრი შეკითხვა დაგებადათ. რამდენი ფქვილი, რამდენი წყალი, რა რაოდენობის წყალი, გამაფხვიერებელი და გამაფხვიერებელი რა საფუარი და ზეთი გამოვიყენე. ყველაფერი საიტზე Food for G. ჩვენი მთავარი პლატფორმა არის Food for G საიტი. იქ არის YouTube-იც, Facebook-იც, Instagram-იც. ასე რომ ჩვენ არ ვართ მხოლოდ ერთ კონკრეტულ პლატფორმაზე, მაგალითად YouTube-ზე ან Facebook-ზე, არა, ჩვენ ვართ ყველგან. ერთი გუნდა, საყვარელი გუნდა გამოგვივიდა ცომის და უკვე მზად არის რომ დავისვენოს. მოთავსი ფაკ და ზემოდან დავაფარებ ჯამს რომ ჰერმეტულად იყოს დაცული, თბილად იყოს და გაფუდეს კარგად. დროებით. ჩავჭექ უკვე მანქანაში და გაჩვენებთ ჩემს სამეზობლოს, როგორც გითხარით ადრე მეწერა ბლოგში, როგორი სიმწონი არის ატლანტაში. ფაქტურად ტყეში ვცხოვრობთ. გავდივარ ჩემი უბნიდან და გავალ ხა მთავარ გზაზე. დაახლოებით 3 წუთი მინდა, 4 წუთი, რომ მივიდე უახლოეს სუპერმარკეტში. ესეც ჩემი Publix-ი, ეს არის სუპერმარკეტების ქსელი, რომელსაც ლამის ყოველდღე ვსტუმრობ ხოლმე, როდესაც მჭირდება პროდუქტები სახლისთვის. და მე მაქვს აქ ორი ცალი ჩანთა, მწვანე და შავი, სპეციალურად შეძენილი იმისთვის, რომ პოლიეთილენის პარკი არ გამოვიყენო და გაუფრთხილდეთ ბუნებას. იგივეს გირჩევთ თქვენც. წავიდეთ. სუპერმარკეტში სპეციალური კუთხე ას პიცის ინგრედიენტების, აი მზად ცომით, პეპერონი, ყველი, მე ცომი არ მჭირდება, ამიტომ აქედან ავიღებ მე პეპერონს და მოცარელას ყველს.
თქვა დროა რომ ავარჩიო ამიტორი ჩემ არჩევანს შევაჩერებ აი ამ პომიდორზე, რომელსაც ეძახიან ქლიავი პომიდორებსაც, იმიტომ რომ ფორმა აქვს ასეთი, რბილობი აქვს ძალიან კარგი და ნაკლები კურკები აქვს, ამიტომ საუკეთესო არჩევანი იქნება ჩემი პიცისთვის. აქ არის მთელი წყება მწვანილის და რა არის იტალიური პიცა ბაზილიკის გარეში. ამიტომ მე რამდენიმე ფურცელს დაფასოებულს ავიღებ და ჩემი ბოლო ინგრედიენტი fresh mozzarella, რომელსაც დავჭრი და ზევიდან დავალაგებ პიცას. ჩემი ცომი როგორც ხედავთ, ეს გაფუბდა და აი ამ მასისგან მე გამომივა ორი საშუალოზე დიდი პიცა. გადმოვიტან ქვილზე, შუაზე გავჭრი. და ვეცადოთ რომ მაქსიმალურად გამოვიყვანოთ ჰაერი ამ ცომიდან. იმისთვის რომ ცხობის დროს ესე დიდი ბურთები არ გაუხდეს. ეს მთელი ძალით დააწექით. დავასტიური ცომია. თხელი გამოდის, გამჭირვალე. და ხომ მეიღოს ამ ბოლოს ამ ცომა გვალი ფორმა. ცომი როგორც ხედავთ გავაბრტყელე, მიიღო მგვალი ფორმა. დავდე სპეციალურ პიცის ფირფიტაზე და ახლა ცოტა ხანი დაისვენებს ეს ცომი. აი როგორც ხედავთ, კანიკა გაცილილი აქვს. ჩემს პომიდორს მე მარტივად გეტყვით როგორ მოაცალოთ კანი პომიდორს. გარეცხეთ პირველ რიგში მთლიანად ყველა პომიდორი მოათავსეთ ერთად ჯამში და ასხით ცხელი წყალი და დაელოდეთ რამდენიმე წამი და პომიდორებს აი პატარა ჯვრები დაუსვით. ისე რომ ძალიან ღრმადაც არ მოგივიდეთ, კანი უბრალოდ რომ გაიჭრას, ჯვრის ფორმა მიეცით. შემდეგ უკვე შესაძლოა რამდენიმე წუთში, დაახლოებით 5 წუთი უნდა გადასკდება ეს კანი და ძალიან მარტივად მოაცლით პომიდორს განს. ახლა უკვე რო არის რომ დავჭყლიტო იცის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინგრედიენტი. თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ რატო წვალობ, ოდესაც შეიძლება რომ ბლენდერი ვიხმარო. იტალიელები ამბობენ რომ არავითარ შემთხვევაში ავხმაროთ ბლენდერს ეს ხელით აგრესიულად, როგორც იტალიელებს ჩვევიათ, დაჭყლიტეთ პომიდორი. რა ეს კარგად გაუვიდეს წვენი. უფ, ეს სუნი აქვს. ან თან მიწვიდება მახლა. ესე, არ დაინდოთ პომიდორი. შემდეგი ნაბიჯი. ზეითუნის ზეთს ესე გარშემო მოვასხამ. ხელით გადავანაწილებ ცომზე, თელ სიბრტყეზე და ახლა უკვე დრო არის რომ არ დაგენანოთ პომიდორი კარგად. მოასხით ზემოდან. ბევრი. იმდენი რომ ორი პიცისთვის საკმარისი იყოს. და ბაზილიკის ფოთლები, რომელიც გამორჩეულ და საინტერესო გემოს აძლევს პიცას. Ну, გარდა იმისა, რომ რა кайსუნია. გარდა იმისა, რომ ძალიან გემრიელია ჩვენი პიცა, ძალიან გემრიელი იქნება დარწმუნებული ვარ. თვითონ შეხედეთ ხელოვნების ნიმუში. ძალიან ლამაზია, წითლის ფონზე. წითელი ფერის ფონზე. ეს წვანი ფოთლები არის საოცრება. საოცრება. რა კარგია რომ პიცა გავაკეთე და რა ცუდია რომ ბევრი შჭამა არ შეიძლება. ჯერ ყველს არ ვადებთ ზემოდან პიცას, რა მდგომარეობაშიც არის ახლა. ისე უნდა შევდოთ გახურებულ ღუმელში 220 გრადუსზე. და დაველოდოთ რომ ზემოდან ცოტა შეიბრაწოს და შემდეგ დავამატებთ უკვე ყველს. პიცა ინახევარზე რომ გამოცხება. რატომ მაქვს? არის და რა უკვე რომ მოვაყარო მოცარელა. ესე კარგად. მოვაყაროთ დაფხვნილი მოცარელა ჯერ. შემდეგ ზემოდან დავადებ თლიანს. ჩიქარა უნდა შევდოთ ისე უკან ხომალში და დაახლოებით 2-3 წუთი დაველოდოთ, სანამ არ გავღვება.
არ გადნება ყველ. ზადარის ნახეთ. უჰ! ის ჩამოუვარდება ხა ის რესტორანში შეკვეთილ პიცას გამაგებინეთ ვინმე. საჭრელიც აღარ მაქვს. უხ რა კუნა. მე რესტორანში აღარ მივდივარ. Мама мия. Соутреба. Пепперони струа. Мёр пицца. Пепперони цмзада. Аранаклебс силамазе. Гаучрат. ძალიან თხელი ცომია. Гаучрат. Харметებით ჩაიარა ჩემო პიცის მომზადება. Эхлом модер гавсинжот пепперони როგორი გამოვიდა. Нахет როგორი თხელი ცომია. Профи вар. Моклет ხახო. Морჩეს რესტორნებში ზიარული პიცის გამოძახება და ამ შემდეგ დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლების 99%-ს გიყვართ პიცა. ვეგეტარიანელებიც ბედნიერები იქნებით და არავეგეტარიანელებიც. Моклет მოამზადეთ ჩვენი რეცეპტების მიხედვით. გაგვიზიარეთ შთაბეჭდილებები, ფოტო, გამოკვევით Instagram-ზე, Facebook-ზე, დააჭირდეთ წითელ ღილაკს თუ ჯერ კიდევ არ ხართ ჩვენი YouTube გამომწერი. Моклет Food Forge-ისგან ძალიან ბევრ საინტერესო რეცეპტს გაიგებთ, ბევრ საინტერესო ინფორმაციას წაიკითხავთ და მოისმენთ. Моклет კარგია ჩვენთან ერთად. მე დროებით გემშვიდობებით. Ciao. Тулья тоже шикарно.